მოგილოცავთ ყველას მომდევნოს მეთქმა მრავალს დაგასწროს ეს არის გუშინაცი ჩვენი დღესასწაული ტაძრის დღესასწაული ევრო გუშინელი დღე არის სამებობა სულთნობის დღესასწაული და დღევანდელი დღე არის სამი დღესასწაულის დაგირება სულისმის დღე ეს არის ნახოთ ძალიან დიდი დღესასწაული რამხოსურეთ სულთნობის დღესასწაულზე მოხდა ის დიდი ბედნიერება რასაც ქვია ერთგვარად იმ მისიის აღსრულებისა რაც მეტყვა ჩვენ ადამიანებს ჩვენი ხსნისათვის აცხოვრის განჩინების მოვლენებისა მისი გამოსვლისა სწორედ სულთნობის დღესასწაულია დაგვირგვინება რომ ჩვენ ადამიანები უკვე ავწილა და აძარბაიჯანისა ერთ-ერთ წმინდა ცხოვრებაში მაგ წარნაკეთი რომ იმ ხელა დიდი დღესასწაულია ჩემო ხო აი სულთნობის დღესასწაული რომ ჯოჯოხეცაც კი აჩინებს უხალი ტანგვისაგან რამოდენიმე ხანი აი ესეთი წარნაკეთი აი ესეთი რაღაცა მასოს და ეს არის სწორედ ის ბედნიერება რომ ღმერთმა მისი აი არეალი აი ჩვენ წოდების გამო რომ ღვთის არეალი ხო დავკარგეთ მეტი ჩვენ და განვიძახეთ ხოდა და გამო და ღმერთმა სწორედ მისი მოსვლისა დედამიწაზე ჩვენი ბუნების მიღებისა და ყველაზე დიდი სწორედ უბეშნის ცემერის მოვლენებისა რომ აი როგორც მამები ამბობენ რომ ზე ამომისნა ჩვენ ზე აი ჩვენი მისი მისია ის იყო სწორედ ეს სოდვები აიღო ის თავზე მაგრამ სულიც მინდა დააგვირგვინა სწორედ აი ეჭედი მოგცა ჩვენ ადამიანებს სულს რო ადამიანები ჩვენ უკვე შეგვიძლია აი აქ დედამიწაზე სულიც მის მაგდ მივიდა ახლა რამხელა დიდია მე მახსოვს ერთხელ ჩვენთან გარდაჩი იყო ლევანი რომელიც 35 წლის განმავლობაში იყო ლოგინა ჩავარდნილი მახსოვს ერთხელ რომ მივიდი ლევანის კაცი რომელიც ხელსაც ვერწევდა წარმოვიდგინე აი რო სახე მოეფანა იმის საშუალებით მას თვითონ არ შეეძლო რომ ხელი მიეწვა იმ ხელა აი უსაყოლესი აი ადმოსი აი გიგანტი პიროვნება იყო სულიერად სულ რომ მივდიოდი სულ ნუგეშის ცემოს ემულობდი მისგან პირით და ერთხელ მithon რომ გამოვიდგინე ხელა დიდი სიყვარული და სითბოს გრძნობ ხანდახან აი ყველაფერი მავეცნება ჩემ გასულს დიდი სიხარულის მოსასული წლის მადლი ესა ის სიხარული ესა ის დიდი ნუგეშის ცემე რომელიც ადამიანმა უნდა ვეცადოთ რომ წუთის სოფელში აი დავიმკვიდროთ ამიტომ უნდა ვეცადოთ აი ჩვენ მეტირადლებად ვწდებით ადამიანები რაღაცებში მაგრამ თავარი რა არის რომ თორსა საგონებაზე ვარ უნდა მოვხდოთ გონებაზე ვეცადოთ რომ ღმერთს რაც სიამოვნებს ის გავაკეთოთ და არა ეშმაკს ესა ჩვენი შეცდომა რომ საგონებაზედაც კი მე ხანდახან რა რა იცი როცა სოდომ მოერივ ადამიანს თიშავს გონებას მისას და მე ერთგვარად მის ამოძრავებელი ძალად გამოდივა ჩვენ სულიწმინდა პირიქით და მე ეს როგორ იცი ნებურ მხარეში არის კაცი სულიწმინდა ესა დიდი სულსვა ნიჭი ადამიანში სულსვა მდგომარეობა რომ წინახედავს აი როგორც მეუფემიცის აი შედეგი აი რა მოყვება ყოველთვის და უფრო სწორ ანალიზს ადამიანს სწორ ხედვას აქვს ადამიანს და ყველაზე დიდი მისია ჩვენი აი ამ სამყაროში როგორც სერაფის აროანი ამბობს ესა რათა მოიპოვოთ სულიწმის მადლი და ეს მანამდე არ არსებობდა თუ არა სწორედ ეს დღესასწაული ის დიდი კურთხევა ის დიდი მადლი რაც უხალმა გვიგვიძა ჩვენ ამიტომ სწორედ აი ლევანის ნაირებს აი თქვენაირებს შემოქმედინო გიორგი თქვენ მეცხრათაგან თქვენი ნუგეშინის სემა სწორედ ნუგეშინის სემელი ესა სულიწმინდა იმიტომ როცა სწორად გახედავ მე მახსოვს ასეთი რამე აი სწორად გახედავ სულხონაით აღიქვა რეალობაში გადახედა და მე მახსოვს ლევანი მეუბნება ასეთ რამეს მადლობ ღმერთს ყველაფრისა კაცი მეუბნება კაცი
კაცი მეუბნება, რომელიც საერთოდ მოძრაობა არ შეუძლია, თავი რომ მეფხანა ის არ შეიძლება. აი თქვენ მაგალითად ვიდომა შეგიძლია მისვლა, მოსვლა და ას მეუბნება, აკრობა მეცო ეს და მემართავ, იმიტომ რომ მე ისეთი პიროვნება ვიყავი, აი მინდამბრეთ თავს, თუ არა, ისეთი არა. ნარი ოჯახიდან გამოსული გადასავალი, მაგრამ მეთქვა წინ უწყის ეს ყოველდღე. ხო, ისეთი რომ მე შეიძლება აი ხედრულებთან ავტომატი მქონოდა ხელში დაკავებული და რაც გავაკეთებდი არ ვიცოდი. და ესაა სწორი აზროვნება, ესაა ის ნუგეშინის ცემელი, რომელიც ადამიანს არასდროს არ ტოვებს სულიწმიდა ყოველთვის მასთან. ესაა ის ძალა, რომელიც ადამიანს სწორ აზროვნებაზე ადამიანს ყოველთვის იხსნის ყოველი გაჭირვება, იმიტომ რომ კიდო გეუბნები ჩქოლა, თუ არა ღმერთი კაცი მოსული. თუ არა ღმერთმა არ დაგვიცვა ჩვენ, იმხელა დიდი ჭირი და გასაცდელია დღეს. აი აპოკალიფსში რა წერია? შემნაირებზე კი არ წერია. რჩეულიც კი შეიძლება შეცდე. ბოლო ჟამს იხოლა დიდი ჭირი და გასაცდელი დაიშვეს. ხო და რომ არ შემოკლებულიყო ეს დღეები ვერცითი ძეხოციური ვერ გადარჩებოდა. რჩეულთა პოლისაფე შემოგვიდა ეს დღეები. და ამიტომ ჩვენი პირველი მისია, ჩვენი პირველი მიზანი სწორედ ის არის, რომ უნდა ვიცოდოთ, რომ საგონზე რა მოსწონს ღმერთს, აი ეს იმისკენ წავიდეთ. და რაც არ მოსწონს, აი მას უნდა გავიქცეთ. ამიტომ ესაა მთავარი და აუცილებელი, რომ ჩვენი სულის ხონებაზე თუ არ ვფიქრობთ, მაშინ სწორედაც ამოვება ჩვენ და შემოყოლაფერი. სული წმინდა ეს ყველა დიდია. მე მასოს ერთხელ მამა ანდრია მისაუბრა, აი აფხაზეთში რომ დახვითი ხოლმე. 5 თვის განმავლობაში ვიყავი მონასტერში, ხალხის მონასტერში ჩაკეტილი. დიდი თოვლი იყო. კაცშვილი არ იყო საერთოდ. მოსვლელი და მარტო თლიანად ვიყავი ჩაკეტილი და იმნაირი ბლოცვილი ადამიანები ცხოვრებაში არ მოგწონს. და სულ დღე და ღამე ტიროდა და ლოცვობდა. და წარმოიდგინე რომ აი ამ დიდი ხმის ლოცვის შემდეგ იმხელა დიდი სითბო, სიყვარული, ენა ვერ აღიწერს რომელს. იმხელა დიდი სითბო და სიყვარული შემოვიდა ჩემში, რომლის მსგავსი ცხოვრებაში არასდროს არ ვინახავ და არასდროს არ მინდოდა გავშორებულიყავ იმას. ეს რომ ადამიანმა იცოდეს, რომ არასდროს ლოცვას არ მეშორდება. იმხელა დიდი არის. და მე მახსოვს ზუსტად ასე თქვა, რომ ადამიანმა რომ იცოდეს, თუ რა არის ღმერთთან ყოფადობა, არც ნარკოტიკებს, არც რამეს, ასეთ რამეს საერთოდ არ დაეკარება, მხოლოდ ლოცვაში და ახვაში და ღვთის მსახურებაში იქნება. იმხელა დიდი არის ღმერთთან ყოფადობა. ამიტომ არის სწორედ რომ ხალი ამბობს, რომ მე ვთხოვ მამას, რათა სხვა ნუგეშინის სემელი მოგივლინოს, რომელიც ჩემი სახელით მოგვა. იმიტომ რომ სწორედ სულიწმინდა ჩვენი ნუგეშინის სემელი, ჩვენი გამხსნელი ყოველივე ჭირისა და იმიტომ რომ ხალი რომ მოვიდა დაგვისნა ჩვენ ადამიანის წოდებისაგან, მოგცა სწორი მაგალითი, თუ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი ღვთის მიმართებაში, ვასწავლა მამაშვილობა, თუ როგორ უნდა მოიქცეს შვილი ღვთის მიმართებაში. მაგრამ უფალი ხო ამაღლდა ზეცად და მან თავისი თანაარსებით, თავისი ერთარსის, ანუ მამისა, ძისა და სულიწმინდა, სწორედ რომელიც მამისაგან გამოვიდა ძის მიერ თაყვანისმცემელი დიდების, სწორედ მოგვივლინა და ეს არის ის დიდი ნუგეშინის სემა, ეს არის დიდი ძალა, რომელსაც მთელი ჯოჯოხეთის მანქანება რომ დაესხმის ეკლესიას ვერ მოერევა, იმიტომ რომ ღმერთზე დიდი არ არსებობს არაფერი. მაგრამ როდის არ მოგვერევა, როდესაც ჩვენ სულიწმინდას ან განვაგებთ ჩვენსგან და ვიცით რომ სწორედ ჩვენს ცოდვებზე შევინანოთ, იმიტომ რომ ღმერთს ყველაზე მეტად ზავს ამ პარტავანი ადამიანი. უნანული ადამიანი თუ კი შეხედავს მის უღირსობას, თუ კი ადამიანი, იმიტომ რომ შეიძლება ასეთი რამეა, ჩვენ თუ ჩვენ ცოდვებს შევხედავთ. ჩვენ თუ შევხედავთ არა ისე რომ დაუშვათ რომ სულ ვიღაცაში ვეძებ მიმინახავს, მაგალითად ადამიანი, რომელიც არ უნდა არასდროს თავის თავზე დატეხილი ცოდვები, თავის თავში თავის თავს დააბანოს და ჩახედებს, რატომ დაიშვეს. და უსამართლობა იმ ხელაზე მიაქვს, ვიღაცას უნდა გადააგდო, ბოლოს რომ მიუშვა ბოლომდე და მივა ალბათ ბოლომდე 12 წუთში. თვით შემოქმედ შეიძლება დააბანოს. არა. სწორედ ეს არის ყველაზე აუცილებელი, რომ კაცმა უნდა ეცადოს, რომ თავის თავში ჩახედოს. თუ
თუ რატომ უნდა მიზარშებს რატომ დაეშვეს მოგასწორ საფარებაში დაწერია უფალო ამან სოდა თუ მისმა წინაპარმა არც ამაში უწოდა არც მის წინაპარს ეს იმიტომ დაეშვეს რათა ღვთის ხელი გამოცხადდეს მის განახლებებინერება როდესაც შეძლო ღვთის ხელი გამოცხადდებოდაც იხარებს მე ადამიანი ამ სოფელში და ის სოფელში ხორცელი ამოწყობა ადამიანში პირიქით შემა ბრკოლებელია შემაჩერებელია ცოდვისა არ დაეცუდაც და ბევრი ამისგან აშუქებს თუ სწორად შეხედავ ადამიანს თუ არა პირიქით არ ვინახავსო სილონათუნელი და ბევრი მამებსაც უწერია ასეთი რომ ფიზიკურად ლამაზი ადამიანი იშვიათად გაქცეული იყოს ამ ცოდვას იმიტომ ვითარცა ალბიცხე და წარმოიდგინე რა გარი მადულად არხებს ხო იცი ასე არის სუპერში ასეთი ადამიანები ხოლო როცა ადამიანი ღმერთს უყვარს და რაღაცას ულენს ეს იმის გამო მოგასურს წმინდა რო განკურნო გამიქცევა თუ შეგო დედას არ მოაიქცე იმიტომ რომ მაგ აჭურების დროს უფრო გიყვარს მეტი უფრო მეტად ლოცვა უფრო მეტი ძლიერია შენი ლოცვა ხურვალია რო პირიქით ხდება რომ სასოს არ წარუკეთებ და ლუგეშინის სემელია შენ და იმასაც მეცაც უხარია და ღმერთი შეში ყვიძროს უხილავად რომელიც არის შენ ლუგეშინის მოგასურს ძველად მაშინ როგორ წერია მე ვიპოვე მათში არ მიგიო და დატოვა ღმერთმა ადამიანებს და იმ ადამიანებს რომელსაც ადამიანები ხოლო ის ადამიანები რომელიც ღმერთთან უკვე ღვთისმშვილებად ეწოდება ამიტომ ღმერთთან ყოფადობა ღვთისმშვილობაა სწორედ ეს დიდი ნუგეშინისება მოგვანიჭა ღვთისმშვილობის ღირსობისას ორი სულიწმინდა იმიტომ რომ თუ არა სულიწმინდა კაცი ვერ იტყვის აბა მამაო აი როგორც სულიწმინდა შემოხება რომელიც აჩერებს ყოველი მორუდება თუ არა ღმერთი აი წმინდა მამები ამბობენ ყველაზე დაცინული ანგელოზიც კი ნეკით შეუძლებს სამყარო გადააყენოს თუ არა ღმერთი თუ არა შემაჩერებელი ყოველი მორუდებას ამიტომ ის შეუძლებელი მოხდას მაგრამ თუ ღმერთია ჩვენთან სულიწმინდაა ჩვენთან სიტყვა ღვთისაა ჩვენთან და თავისთავად სადაც სულიწმინდა სიტყვა და ამა მთელი ჯოჯოხეთი თუ ამოვიდეს და დაგესხას თავს ვერაფერს ვერ დაგებს ამიტომ არს ყველაზე დიდი ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთადერთი ჩავხედოთ ჩვენ თავს და ჩვენს უგრძესობას და მოვხუთ სულიწმინდას რათა მან გავხუროთ ჩვენ იმიტომ რომ მე მასოს ამასინებზე მეუფესა მიყავი რაღაც და მითხრა რომ და გამასინდა ზუსტად რაც მეუფე მითხრა ისეთი ძელი გრიგოლთვის მეტყვის შეიძლება მთელი სამების დოგმატი და ყველაფერი თუნდაც აი სისრულეც კი არა მეტნაკლებად გაიგონდა რაღაცა სხვა სადა მაგრამ იმაზე აღმატებული არისო რომ შენ თავში ფოროც ძლება აი ყველაზე დიდი აღმატებულება სწორედ ადამიანში ისაა როდესაც შენ ეცდები შენ თავში სიღვარულობას და სულიწმინდა თხო რომ არ გამშველის და დაგეხმაროს სწორი აზროვნების მოცემისათვის. ამიტომ რა არის ახლა სულიწმინდას მეც უკამათი არ ვარ. ვეთი ყოველთვის გაზრს აზროვნებას, მეგობრებო ეს კარგია, ეს ცუდია. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ამას. ამ ცუდისკენ მივიდივარ, შედეც ვერ ვხედავთ, აი მე მახსოვს სწორედ ერთხელ მე ვიმქვა ახალგაზრდობისას რაც უთხარია გამარჯვება ეშმაკსო მე მითხრა აგიმარჯვოს ამიტომ ჩვენი შესწავლები შეიძლება ისაა რომ გამარჯვებას შეგეუბნები და ხელს ვარქვით რაღაცაში ის თავს არ დაგარებით თუ დიდი სინამდვილე და აი პრინციპი არის როგორც დარდექილ მტკიცეო ეშმაკის მიმართო ეს განგოშვება და გაგექცევა შეიძლება აი თუ ჩვენში მარილი გაყალდა აი სიმტკიცე არ აქვს ეშმაკი ადვილად ძლებს და გაგონებს ამიტომ ეს სიმტკიცე ის მარილი ეს სიძლიერე რომელიც წნადობას არ აძლევს საშუალებას და ეს მარილი სინამდვილეში ჩვენთან არის სულიწმინდა ამიტომ რომ სულიწმინდა ჩვენი ძალის და მიხედვით მოქმედებს ჩვენში და ჩვენც უნდა ვიმედოთ უნდა შევხედოთ თუ რა მოწონს ღმერთს მოწონს რა უფროსის დაგება დაწყებული ოჯახი და უფრო მეტად აღმატებული ეკლესიაში იმიტომ რომ შენ თუ შენი პატრიარქი არ იყვარს მოგამი და სწორად თუ ვერ აზროვნება ვერ ხედავ მის ვარდს და იმაზე ფიქრშიდაც გონებაში და ციხაულსემი არ მოგის დაუშვათ ადამიანს ეს გუნდების სული
შენ თუ შენი მღვდელმთავარი არ გიყვარს, შენი მოძღვარი არ გიყვარს და შენი მომაქცეველი არ გიყვარს და ასეთი ადამიანები არ გიყვარს, მაშინ სული წმინდა შენთან არ დამკვირვებია. შენ თუ შენი მამა არ გიყვარს, ხორციელი და დედა არ გიყვარს, რომელიც მთელი ცხოვრება შენზე უნდა ღმერთმა სწორედ მათი ხელით მოგავლინე სამყაროში. და შენი ხორციელი დანიდა ძმანი არ გიყვარს და სულიერი არ გიყვარს. მაშინ სული წმინდა სწორედ შემოხატო ჩვენთან არ დამკვიდრდება. და ჩვენი ზედაპირული საქციელი ყოველთვის იქნება ძალიან დიდი ხიბლი და ილუზია, სწორედ რომელიც გაახარებს არაკეთილ ძალას და არა შენ თავს. ამიტომ გილოცავთ ყველას, დღევანდელ დღეს ერთმა აგლოცოთ, ერთმა გაგაცდილოთ, ერთმა ინებოს, რომ სული წმინდა ესაა ისეთი ძალა შემოხატო, რომელსაც როცა მოუხმობთ, ის გაგინათებს შენ შინაგანს. და შენი შინაგანს როცა გაგინათავ, შენ თვითონ მიუყვდები აპატიოს მეტმა თუ რა ნიხულია შენში, რა სიბინძურია შენში, თუ რა ცოდვებია შენში, რა არასწორი საქციელია შენში. და როცა ამას შეხედავ, აი ეს ნეხვი როგორც მამებს უწერია, სული წმინდის მადლით, კეთილის საქმეებით უნდა დაწვა, რათა მერე ბოსტანში შეტანილი კეთილი საქმეები და უფრო მეტ მოედა ნეხვი დამწვარი ნეხვი, ბაშობა. უფრო კარგ მოსავალს მოცით, ანუ სიმდაბლე, რომელიც შენი ცოდვათა გამოხედვის გამო, ხედვით უკვე შენ მიიღებ ამას შენ თავში. დაგამდაბლებს ადამიანს და როცა დაგამდაბლებს, ყველაზე დიდ გასაღებს, რომ არა განიკითხობინე შენ თავის გარდა. ყველაზე მთავარი, აი, ეტარ არის გლახაკი სული, აი სიგლახაკი, პირველი მეტალებისა სული მუხლები აგედა გამოწევდა. და ყველა ადამიანი შეგეცოდება და მithumetes შენი თავი და როცა სხვა შეხედავ, მაშინ შენ თავ შეხედავ, რომ არა ღმერთი, რომ არა ვინმე რომელიც შენ გიხარებოდა ადამიანი ვერ ცხოვრდება. ეს ჩვენს ეკლესიაში დიდი ბედნიერება, დღესასწაული ერთად და ჩვენთან სტუმრად არიან ჩვენი საყვარელი ადამიანები, ჩემი ქეთევანი, მე ნამდვილად ვერ ვუჩვენე თავი, ქეთილი ყოფილა ჩემი მოსწავლე. სკოლაში ვასწავლე ქეთილს. და თვითონ როცა ქონდა შეხვდა ქეთილი შემასწავლე მისი თავი და მე ძალიან გამიხარდა და დღეს ყველაზე დიდი სტუმრობა სწორედ თქვენი სტუმრობა. აქ კიდევ ჩვენთან არის გიორგი, კიდევ ჩვენი გიორგინა. ესეც ჩემი მოსწავლე იყო გიორგისთან სახში დავდიოდი. ქართულ ენა და ლიტერატურას ვასწავლე მასო და ერთ-ერთი ჩემი ბეჯესონიგი იყო მოსწავლე და რა ვშობებს არ იკითხავ ქართულ და ლიტერატურაზე მეტად საუბრობდით რაზე გიორგი ხო გასვით. სულ სარწმუნოებას. აქეთ ჩემი მერაბი, აქეთ ჩემი რომანოზა და აქეთ ჩემი ვახტანგელი და რა ვიცი ჩემი გიორგი, სადაც გიორგინა, ხო? თქვენი სტუმრობა ჩვენთვის არის ყველაზე დიდი. ნახეთ რა არის. აი თქვენ რო მთელი გული და აი მთელი იმითი რომ დღეს როცა არ მედინე აი როგორც კიდიდან აღვლინული მართალი ლოცვა აი მთელ ბოროტებას აფრთხობს და ანგრევს აი მას არ აძლევს საშუალებას ასეთივე შემოხატოთ თქვენი ლოცვა სწორი აზროვნებით აი კიდევ იმიტომ რომ ეშმაკი ყოველთვის თქვენ არეზე ერთადერთ რამეს ანაზრებს ესა სასოწარკვეთილება მაგრამ სასოწარკვეთილება როგორ უნდა გქონდეს როდესაც ღმერთი მამა სწოდება გახდა ჩვენთვის რომ ჩვენ შვილობაში შევიდოთ და მით უმეტეს თქვენ უფრო მეტი ღვთისშვილები ხართ ვიდრე ჩვენ დამიგეთ იმიტომ რომ თქვენ როდესაც მაგ მდგომარეობიდან უფრო მეტად ადიდებთ ღმერთს უფრო მეტად ხდებით ერის ფილტრი როგორც ვერ მონაზვნები არის იმაზე ნაკლები კი არა თქვენ უკვე პირდაპირ ღვთისგან ხართ იმიტომ რომ საჭურისი ნიშნავს ბერობას ხო და უკვე ღვთისგან ხართ ეს და თქვენ პატარა მონასტრები გაქვთ, პატარა კილები გაქვთ თქვენ ოჯახებში. ამიტომ არასო ჩვენ ღმერთმაინებს მე ჩემთან ერთად თითქოს ხშირად მოცულობ თქვენზე და ჩვენი თხოვნა იქნება რომ თქვენს ილოცეთ ჩვენზე. იმიტომ რომ ხო
ახსოვს ერთი იყო სწორედ არ მიშოცო დედაო რა უქნა მე უთხრა ჩხოს როგორ მოდი დადექი ასეთი დადექი თვიშობი შეევედრე და ნახე თუ არ გამომიშვას იქ და მოვარდა გახარებული გამომიშვა ესე იგი ამიტომ არის უბრალოდ ძალიან დიდია მეტი გვახარებს ყოველთვის მოდი მეთქვა დაგლოსოთ მეთქვა რა გაზიდეროთ კიდევ ერთხელ გილოცავ ხევადელ დღეს მე მინდა დავლოცო მამა ილარიონი როგორ თანამშრომელი იყო ჩვენი მისი ოჯახით სიმრევლით მე მინდა მამა ლუკა დავლოცო მთელი ქუთაისამდელობა თქვენ დავლოცოთ თქვენი ოჯახებით და მეთქვა ინებოს კიდევ გეუბნებით შემოხატო თუ სულიწმინდა არ დაიმკვიდრა კაცში ისე ჩვენ არამზარამს არ გაგვეხსნება სწორედ ამათვის საიდუმლო მოგამიგე რომ შევისწავლოთ აი ახალი ენა არ ნიშნავს ესე იგი რაღაც აი ახალი ენა ნიშნავს თაიგრი დისნიერს და ამიტომ ეს ყოველთვის ხდება მამაშვილობით მე მაგალითად ყველაზე მეტი გასაგები ნახე უფროსი უმცროსის მოსმენით მადამი პატივისცემით იმიტომ მომიდა სწორედ ზე რათა მამის მიმართებაში ვასწავლოთ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი და ამიტომაც არსო ყველაზე დიდი რაც ღმერთს უყვარს ესა გონებითი ყოფადობა ღმერთთან მე მახსოვს ერთხელ ასეთი რამე ერთ-ერთ წმინდა მამის ცხოვრებაში წავიკითხე რა სიამოვნებს ღმერთს როცა ადამიანი მიდიხარ თუ მოდიხარ აი როგორც ენუქი რატო აკიტაცა ღმერთთან იმიტომ რომ მიდიოდა ენუქი და მოდიოდა ღმერთზე ფიქრობდა და ისე მოეწონა ღმერთს იმიტომ რომ როცა მიზედაც ფიქრობ იმასთან ხარ და მით უმეტეს ღმერთი ხო ყოველივეს იმიტომ რომ არსით ღმერთი ყველგან ყოველივეს ჩვენც ბუნებათა მიხედვით უშუალოდ ჩვენ განყოფას ამგე ბუნებათა მიხედვით და ამიტომ მართალია ბუნება ღვთისა სხვა და ჩვენი ბუნება სხვა მაგრამ არსით ღმერთი ყოველივეს გამჭვალავს და ჩვენ თუ მერც უკვე ჩვენი აზროვნებით ჩვენი მითით გონებით ვადებთ მას საშუალებას რომ დამკვიდრეთ რომ ღმერთს სულ უნდა შენთან იყოს მაგრამ შენ გინდა იმიტომ სინედრია უნდა მოხდეს სწორედ აი თუ კი შენი თანხმობა იქნება იმხელა დიდია ღმერთი მამა ჩვენთვის რომ ის არამზარამ შენი ნების გარეშე არ უნდა არაფერი ღმერთმა გვაშოროს ჯოჯოხეთი რომ ჯოჯოხეთია თვითონ დაცემული ანგელოზები და ადამიანის არჩევანი და რა ღვთის სურვილი და ნება ეს მათი არჩევანია მოუკლებლობა ღვთისა სწორედ ეს არ ჯოჯოხეთი გამიგეთ და ამიტომ ღმერთის ყველაზე მეტი საუკეთესო სიხარული არის ეს და სწორედ ასეთი რამეა თუ იმეს უგრძნია როდესმე ღმერთზე ფიქრის დროს აუცილებლად ანგელოზი მოვა და შენს მაგ აზროვნებას აკბებს და სურნელობას იგრძნობთ არის ასეთი როდესაც მიდიხარ და წმინდა წერიზე ფიქრობ სულ რამე დეტალზე ესე ძალიან უყვარს ღმერთს ესა გონებრივი ვარჯიში ძიება აკაკული გაგეღება და აქაც ანგელოზი მოგივლენს ღმერთი და დიდი მხურვალე სიყვარული მოგამიგე და ამიტომ არისო ჩვენთვის წარმოუდგენელი შემოხახვა ახლა რაღაც პატარა იმაში მოგვიწია და სულ ხანდახან ვფიქრობ აი სამებაზე ხან იმაზე რამხელა დიდი გასახარა ესა ისეთი ოკეანე ამოუწევრელი ოკეანე იმხელა დიდი რაღაცა რომელიც არასდროს ადამიანს არ მოგეწყინება პირიქით როცა რაც უფრო მეტად ადამიანი გონებით ღვთისკენ მოიქცევა მით უფრო ადამიანში არასასოც აღკვეთილება არამედ უფრო მეტად შემოდის ადამიანში სიხარული გამიგე ანუ ღმერთის სულიწმინდა გიახლოვდება შენ და ის არის სწორედ მერე განმაბრძნობელი შენი გონებისა თორემ წარმოიდგინე აი ჩვენ ერთხელ აი პატარა იმაში გქონდა საუბარი რომ სამებაზე რო საუბრობ და მოკლედ ვინაიდან სამების მესასწაულები მე გუშინ არ მიხადაგებია თორე გადაგმული ვიყავ თელ დღეს ეგ და წარმოიდგინე ამ ხელას დიდება აი ჩვენ უშვებთ მაგალითად
ნუ არ სიტყვა ღმერთი ყველგანა და ღმერთი მიღმაკია შეიქმნა ღმერთში, მაგრამ ბუნებათა მიხედვით არის განყოფა, იმიტომ რომ ღმერთის ბუნება სხვა და ჩვენი ბუნება სხვა. ანუ ეს ქმნილი ბუნება სხვა არის. ამიტომ როცა სამებაზე ვსაუბრობ ჩვენ, ახლა არ გვთავარი სამებაზე ვსაუბრობთ. ყოვლადწმინდა სამება, რომლის დღესასწაულია, დღესაც და გუშინაც ხო? ამიტომ სამება ჩვენ მიწური გაგები და მიწური აზროვნებით არ უნდა გავიგოთ. აი გონებაში რომ წარმოსახო რომ აი არაფერი არ არის და მარტო სამება. ანუ არავით არის. წერია წმინდა წერილში. არავინ იცის მამა გარდა ძისა. და არც ძე იცის გარდა მამისა და ასევე სულიწმინდა. ეს იგი რას ნიშნავს? რომ ღმერთი, რომელიც არის ერთი ბუნება, მაგრამ არის სამი პიროვანი, სამგვამოვანი და მათ ურთიერთ მიმართებაში, აი ჩვენ იმიტომ ყოფილი აი ეს ერთ-ერთი პროცესი, იმიტომ გვინდა აუცილებლად ღმერთს მივედით, რომ აქ არ დავუყოლოთ საშიში, იმიტომ რომ უნდა გავეცეთ ჩვენ სოფლიო კრებებს, უნდა გავეცეთ წმინდა მამათა წერილი. აი სოფლიო კრებებში დაწერია, რომ ერთი დიდება და ერთი მეუფება შემოხატა სამებაში. ხოლო დამომწრობელი ადგილები განიხილება მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანულ კუთხით. და ნახე რა არის? სამებაში მამას არ ჭირდება დაუშვათ რომ ძის მიმართებაში რამე რო არისოდეს და გამომჩაუნება ჭირდებოდეს. პიტიკი ურთიერთშეცნობადია. როგორც მამა სრულად გამჭოლავს ძეს და სულიწმინდას, ასევე ძეც სრულად გამჭოლავს მამას და სული, იმიტომ რომ ისინი ერთარსნი არიან, ერთი ბუნების არიან, ერთი მეუფების არიან, ერთი ძალის არიან, ერთი სიდიდის არიან, ერთი გარშემოუწერლობის არიან, ერთი სიყვარულისა, ერთი მნებელობისა, ერთი ძალისა. და ყოველივე რაც აქვს მამას ის აქვს ძეს, გარდა ერთისა, თვისებებია სხვა. მაგრამ ეს თვისებების გამოხატულება არა ურთიერთ მიმართებაში ესაჭიროება, დაუშვათ ზე რომ გამოცხადე რომ მამა გაიგოს, ან სულიწმინდამ გამა, არამედ აი ეს არის სამება ურთიერთშეცნობადი, მარტივი, არაქმნილი, მარადიული და სწორედ ამ სამებამ რომელმაც შექმნა აქეთ უკვე ხილული სხვა ბუნება მქონე, რომელიც დროში გამოიხატება, რომელსაც სწორედ ნახე რამხელა დიდი სიბრძნეა ადამ ბერძნულად ნიშნავს მიკროსამყაროს, ანუ შექმნა ღმერთმა სამყარო და რომელიც მისი სახით შექმნა ადამიანი და რომელშიც ჩადო ეს სიბრძნე და მას უწოდა სამყარო, აი ამ ადამიანის, ანუ ამ ქმნილ ბუნების, აი ჩვენს მიმართებაში მოხდება. მიმართებაში რომ გამოცხადებულიყო ეს ყოვლადწმინდა სამება, რომელიც ჩვენსგან განყოფილია ბუნებათა მიხედვით, რომ ჩვენ არ ვძალო შევეყოთ მის ბუნებას. და ეს სულ სხვა განზომილება ჩვენს. ამიტომ არის რომ ღმერთი შობს სიტყვას აი ამ სამყაროში და გამოავლეს სულიწმინდას, რომლის მიერაც იქნა ყოველივე შექმნილი. აი პირდაპირ წერია, სიტყვის მიერ არის ყოველივე გამოკიდებული წაში და სულიწმინდა განმასრულებელი. ის აღმასრულებელი მამისნების, ეს კი განმასრულებელი. მაგრამ ეს ყველაფერი გამოსვლა და შობადობა არა სამების მიმართებაში განიხილება, არამედ განიხილება აი ამ სამყაროს მიმართებაში, ანუ მიკროსამყაროში, ანუ ადამში, ანუ მე ახალ ადამიანში. ამიტომაც შემოხატო რომ მამები ამბობენ, რომ ქრისტიანული კუთხით არის სწორედ მეტნაკრობა, როცა ვამბობ მამა უფრო დიდ არ შემზე, მაგრამ აქაც არა ღვთაებრივი ბუნებათა მიხედვით. არამედ ქრისტიანული, ანუ ისევ ამ სამყაროს მიმართების მიმართ. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდოთ, რომ ღმერთში არ არის დიდი და პატარა. მოგამიგე, იმიტომ რომ არ არის ღმერთი პირველი და არა ღმერთი მეორე. აი გრიგოლ გერეცის არ არის ღმერთში, აი იოან დამასკელიანის ისევე სამებაში, რომ იყოს რამე მეტნაკლობა შემოხება. აი ჩვენში არის მეტნაკლობა. და რა ცოდვათა გამოვა ჩვენში. თორე ღმერთ მასია შეუქმნივა ჩვენ. ჩვენში და იოან დამასკელიანის სული სხეულ და სამშორელი ხო შექმნა ღმერთმა. აი ერთ-ერთი ხატება, იმიტომ ჩვენი პიროვნება ცალკე სული კი არ არის, აი ერთ-ერთმა თქვა ძალიან შეცდომაა, როგორ შეიძლება ეს. ეს ერთობა ერთი პიროვნება. სული სხეული და სამშვილელი გავს. მაგრამ ცოდვამ გამოიწვია სწორედ სხეულის და აი სამშვილელის და სამშვილელის დაცემა
განმევა და სხეულის მოგვდინება და ამიტომ ჩვენში შეიძლება ვთქვათ რომ სული მიდრეკილია უფრო ღვთისაკენ და სხეული მიდრეკილია სამშვილდეა და მიდრეკილია ცოდვისაკენ და არ არის ეს ჰარმონია, არა ეს ერთობა რაც სულს უნდა ეს არ უნდა ხორცს, რაც ხორცს უნდა ეს არ უნდა სულს და ეს ჰარმონია დაირღვა ამიტომ მოვიდა ღმერთი, ამიტომ მოვიდა ჩვენი ნუგეშინისმელი რომელმაც ღმერთმა მას აღადგინა ჩვენი ბუნება მოსცა ადამიანის ბუნებას უკვე ძლევა და სული წმინდა მისა ძალმოსილება მეუფება აღუდგინა მას და მარჯვენთვისა ვეჯდომა მისცა მას ამიტომ ქრისტეზე რო წერია მარჯვენთვისა დააბრძანდა ეს კაცურ ბუნებაზეა საუბარი იმიტომ რომ სული თვითონ სიტყვა ღვთისა ამის წიაღში მარაჯავს ის მიუხედავად იმისა რომ იშვების განკაცდა ის არასდროს არ მოკლებია მამის წიაღს და მამის წიაღობა კი არა აკნინებს მას რომელსაც უკვე ჩვენ ხედავთ რომ მამისაგან იშვების მარაჯამს არა ჟამში მარაჯამს ჟამში ხორცის ბუნებაზე ლაპარაკი ეს უფრო მეტი აღმატებულებაა რომ მიგვითითებს იმას რომ სწორედ ქრისტეში ღვთაებრივი ბუნება ღმერთია ერთ არსი მამისა ღვთაებით მოგამიგე ამიტომ ღმერთმა ინებო შემოხატო რომ ჩვენ ყოველთვის ყოვლადწმინდა სამება უნდა ვადიდოთ ღმერთმა ნუქნას გონებით რომ აი როგორც ეფრემასური ამბობს თავის ანდერში ღმერთმა ნუქნას ფიქრითაც არ გამიფიქრებიაო ის დამცრობა და სული წმინდისა ფიქრითაც იმიტომ რომ სამება ესაა ერთი დიდება და ერთი მეუფება ერთი ძალა და ერთი ხელმწიფება სადაც არ არის მეტნაგლობა აი როგორც თუსაც გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს არამს არ შეიძლება რომ სრულყოფილმა მამამ სიყვარულში არასრულყოფილი სიტყვა რაღაცაში შვას სრულყოფილი გონება ყოველთვის სრულყოფილ სიტყვას შვებს და შენ თუ ააკნინებ სიტყვას მაშინ რაღაცაში მისი მშობელის რაღაცითაც აკნინებ შენ მას და ეს ყოვლად მიუღებელია ხოლო ქრისტეში შეიძლება დააკნინდეს ვითარცა კაცი იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ღვთით მოხდა ამ ხელაზე აღმატებულება კაცისა რომ თელქმრის სამყაროზე მაღლა დადგა მაგრამ სამების მიმართებაში ის მაინც დაბლას დგას გამიგეთ შეგეციოთ ყოვლადწმინდა სამება ღმერთმა აგაწილებოთ და ღმერთმა მათე გაგიგებთ კარგი